მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება სამი სახეობის ტარო. წითელი და შავი ბრილიანტები. 78 კარის დასტა და კლასიკური ტარო. დავიწყოთ კლასიკური ტაროთი. Ამდენდაც მიმართულებას მაინც უფრო კლასიკური ტარო გვაძლევს ხოლმე და შემდეგ გავაგრძელოთ დანარჩენებით. Მოკლედ ვისაუბრებ ახლა მე თქვენთან თებერვლის თვეზე. Როგორ ჩანს თებერვლის თვე თავისი წყალქვეშა დინებებით, თავისი ასპექტებით, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტებით, რა მოდის თებერვლის თვესთან ერთად თქვენს ცხოვრებაში, რა მოყვება? Ნახოთ აბა, შევეცადოთ ერთი შევეკითხოთ ტაროს და რა ინფორმაცია აქვს ტაროს ჩვენთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. Ამიტომაც თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებულიც. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. Შევეკითხოთ პირველი შეკითხვა. Როგორ ჩანს, როგორ ხედავს თებერვლის თვეს? Როგორ ხედავს თებერვლის თვეს ტარო? ამოვარდა ორი არკანი, ნახეთ. თქვენ და თქვენი პარტნიორი. პირველ რიგში ეს ამოვიდა, პირადი საკითხების თემა. თქვენი პარტნიორი ძალიან ისე შეყვარებული თქვენზე, მაგრამ თქვენ ძალიან ციბად. Შეიძლება თქვენს გსურდეთ ეს ადამიანი, მაგრამ არ იმჩნევთ, არ ჩქარობთ გადაწყვეტილებების მიღებაში და აძლევთ დროს ამ ურთიერთობას. Ძალიან კარგი. თქვენ უფრო დაკავებული ხართ განათლებით, კარიერით, წინსვლით და ფიქრით. Ფიქრით მენტალურად ვითარდებით, მენტალური ფიქრებით, გესმით? ფუჭი ფიქრებით არა, ფუჭით არა, უფრო მენტალურად ვითარდებით. Modit ai aki os es ori arkani da ekhla avigot tsiteli da shavi brilliantebi rogor khedavs am urtiertobas tlianat am teli tebervali tebervlis ganmavlobashi rogor khedavs am urtiertobas პიროვნება, რომელიც თქვენზე არის შეყვარებული და ძალიან დაინტერესებულია თქვენით, ცოტა არ იყოს, აბრაზებს თქვენი სიცივე, თქვენი უკარებობა. აბრაზებს რა, აი, ვერ გარკვეულა, ჯერ ერთი ძალიან პატივმოყვარეა, პატივმოყვარეა, დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. Და იცით რა, ფიქრობს, რომ რა მჭირს მე ისეთი, რომ ეს გოგო არ მოქცევს ყურადღებას და მისი ყურადღება ვერა და ვერ დავიმსახურე და ვერა და ვერ მოვიპოვე. აი ნახეთ, როგორი გაბრაზებულია, როგორი თითქოს რაღაცა მომენტებში ცივდება კიდევაც თქვენს მიმართ და რაღაცნაირ ზურგს გაქცევთ, მაგრამ მერე ისევ შემოტრიალდება ხოლმე. ეს პიროვნება არის პროფესიით, აი აქ წერია ტექსტი. Შეიძლება ეს იყოს იურიდიული კონდეს დამთავრებული, ან სამხედრო პიროვნება, ან ექიმი, ან პოლიციელი. Მოკლედ, ადამიანი, რომელიც ატარებს ფორმას. გესმით, ისეთი სამსახური აქვს. რაღაცის უფროსი, ხელმძღვანელი პიროვნება, მართველი, ხშირ შემთხვევაში ქვრივი. ხშირ შემთხვევაში ქვრივი, ან გაცილებული ცოლთან. А ესეთი პიროვნება, ესეთი თაყვანის ძემელი ყავთ თქვენ, ჩემო კარგო, და აბა ნახოთ ერთი თქვენს გულში რა ხდება. თქვენს გულში რა ხდება? ისევ ვეკითხებით წითელ და შავ ბრილიანტებს. თქვენს გულში რა ხდება ამ პიროვნების მიმართ? თქვენ ამ პიროვნებასთან გაქვთ მხოლოდ სერიოზული რაღაც ესეთი სიტუაცია, გიჭირავთ სერიოზულად, გიჭირავთ თავი ამ პიროვნებასთან. ნახოთ აბა ფარული გრძნობები თქვენი. თქვენი ფარული გრძნობები. თქვენ მანიპულაციას ახდენთ ამ პიროვნების. ნახეთ. პიროვნების მანიპულაცია. ძალიან კარგად გრძნობთ, რომ ამ პიროვნებას თქვენ მოსწონხართ, უყვარხართ
Da, ეს რაღაცნაირად, ეხლა რომელ ქალს არ სიამოვნებს ეს, ხო, რომ ყავდეს ესეთი კავალერი, ასე ვთქვა, კარგი კაცია, არ არის ცუდი კაცი. Საქმიანი, სერიოზული, ხელმძღვანელი პიროვნება, თავისი საქმის პროფესიონალი, კომპეტენტური პირი და ასე შემდეგ. Იცით რა, თქვენ მოგწონთ ეს ადამიანი, რომ თქვენზე ფიქრობს. Რაღაცნაირად პრესტიჟულადაც კი მიგაჩნიათ, რომ თქვენზე აი ასეთი მამაკაცი ფიქრობს. Თქვენ ძალიან მშვენივრად გამოგდის ეს манипуляция. Da, იცით რა, ისეთი манипуляция, რომ აი თითქოს მაგიასთან ასოცირდება. Აი რომ წავა ადამიანი და მაგიას ჯადოს რო გააკეთებინებს ვიღაცას, ხო? Აი რაღაცა ისე მოქმედებს თქვენი აზრები, თქვენი მენტალური. Ჩვენ ხომ გახსოვთ ეს, ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. Ჩვენი ფიქრები ჩვენს ფიქრებს კითხულობენ სხვა ადამიანები, ვისთანაც ასე თუ ისე გვაქვს ურთიერთობა. თქვენ უგზავნით ამ პიროვნებას თქვენს ფიქრებს. Ეს ადამიანი გზნობს თქვენს ფიქრებს, იმიტომ რომ მას უყვარხართ. Ხო გესმით? Აი უფრო შეყვარებულებს შორის არის აი ესეთი ფიქრები, ახმადი, ძალიან ახმადი. Დედამიწის მეორე მხარეს რო იყოს, იქ იგრძნობს თქვენს განწყობას. Და შეიძლება უცად გადმოგირეკოთ კიდევაც. Არ ქონიათ ესეთი შემთხვევა? Გაფიქრება და მისი ზარი. Გაფიქრება და მისი ზარი. Აი ესე. Მოდით ვნახოთ ახლა პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ და თებერვლის თვეზე და 78 კარის დასტაც ჩავრთოთ. Რა კარები გაიხსნება, ან რა კარები დაიხურება ამ ურთიერთობაში? Დამთავრდება თუ გაგრძელდება? Დამთავრდება თუ გაგრძელდება ეს ურთიერთობა? Რა კარები გაიხსნება, ან რა კარები მიეხურება? Რა კარები გაიხსნება? Აი აქ ჩანს ცოტა არ იყოს ისეთი რთული ურთიერთობა, ეს არის ზერვიანის თასები. Თითქოს ჩანს ადამიანი, რომელიც არის თქვენგან ზურგშექცეული. Თქვენს მიერ, უბრალოდ თქვენს მიერ, თქვენ აქცევთ ზურგს ამ ადამიანს. ქალბატონო, თქვენ აქცევთ ზურგს აი ამას, ამ მამაკაცს და სხვა გზა არჩება მას, არჩება სხვა გზა, ნუ გადის. Რა უნდა ქნას აბა? Ხო, აი ესეთი სიტუაცია. Მოდით ნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ეს დროებითი გასვლა უკან დახევა თუ რევანშს აპირებს. Აბა ნახოთ ერთი. Რამდენად დააპირებს ეს პიროვნება რევანშს? Კი, დააპირებს რევანშს. დააპირებს რევანშს, მაგრამ მოდით აქ თავ შევიკავებ და ამას არ გავასაჯაროებ. Კარგით? Იმიტომ რომ დანარჩენი უკვე თქვენზეა, თქვენ როგორ მოიქცევით. აი ესე. Შემდეგ გადავიდეთ ახლა სხვა საკითხზე. გადავიდეთ სხვა საკითხზე, იმიტომ რომ მთელი თვის განმავლობაში ახლა მარტო ეს ხარ ხდება, რა მარტო სიყვარულობა და ურთიერთობა. Ახლა ჩვენ ვნახოთ კარიერა. როგორ ხედავს კარტი მთელი თვის განმავლობაში კარიერას, კარიერულ სფეროს თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ თებერვლის თვის პირველი დეკადა, პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე ნახოთ. პირველი 10 დღე როგორ ჩანს? პირველი 10 დღე რაღაცის დასაწყისია, სამყარო გვერდში დგას, სამყარო გაგვერდება, თუ რანაბიჯებს გადადგავთ. Შეიძლება ითქვას იანვარში დაწყებული რაღაცა იდეები, გაჩენილი იდეები თებერვალში მოქმედებაში მოყავთ. აბა ნახოთ. კი ბატონო. მოქმედებაში მოყავთ და ჩანს კიდევაც აქ ეს მოქმედება, ადამიანი რომელიც მუშაობს და სხვათაშორის გამოიმუშავებს საკმაოდ თანხას. კმაყოფილია და მუშაობს. აი ესე აგრძელებს და მუშაობს. აგრძელებს მუშაობას და მუშაობს. Ახლა ვნახოთ ჩვენ თებერვლის ბოლოს თქვენი კმაყოფილება და თებერვლის თვის გადასახედიდან თქვენი კმაყოფილება.
კი ბატონო, მართალია თქვენ გეჩქარებათ ახლა უფრო მეტი და მეტი გინდათ და ელოდებით აი ამ ფინანსებს და იმ პერიოდში ბოდიში, მაგრამ არ ჩანს ახლა ეს თქვენი შემოსავალი რა პერიოდზე და თქვენ გაქვთ განსაზღვრული ეს თქვენი რაღაცა მიზანი და გეგმა. Მაგრამ აბა ვნახოთ სამომავლო თებერვლის გადასახედიდან. Რაღაცა მეორე არჩევანიც გიჩანთ თქვენ ფინანსური. Მეორე არჩევანი და ძალიან კარგად ჩაანაცვლებთ ამ მეორე რაღაცა საქმიანობას და მე როგორ გმაყოფილი ჩანხართ. აი ამოხვედით როგორც მაგი ადამიანი, რომელიც ჭკვიანურ ნაბიჯებს დგავს და ამ ადამიანს აქვს ლოგიკა, უნარი, დიპლომატია, ნიჭი, მარიფათი, შნო, რაც გინდათ, ყველაფერი აქვს ამ ადამიანს. Ფაქტიურად მაგია თავის ცხოვრების, ჯადოქარია თავის ცხოვრების, ხო? მშვენივრად ართმევს თავს, აი რაღაცა სირთულეებს, გინდა პირად ურთიერთობაში, გინდა კარიერაში, გინდა საქმიანობაში და ასე და ასე შემდეგ. ეს რაც შეეხებოდა კარიერას. Შემდეგ. А, კარიერასთან დაკავშირებით მინდა 78 კარის დასტას შევეკითხოთ. Რა კარები გაიხსნება კარიერასთან მიმართებაში თებერვლის თვეში? კარიერა და თებერვლის თვე. კარიერა და თებერვლის თვე. Შესანიშნავია სურვილი გაქვთ და როცა სურვილია რა აღუდგება წინ უკაც რა ვატენადამება რაღა აღუდგება წინ როცა სურვილი აქვს ადამიანს რამის კეთების და მიღწევის აი სურვილი არის დიდი და ეს ის სიტუაცია როცა ადამიან იმზადება რაღაცა დიდი ნახტომისთვის აბა ნახოთ რა ნახტომია ეს დიახ, ეს დანარჩენი კარტი რაც ამოვიდა, ეს არის მიზანდასახულობა და ძალიან იცით რა არის, ძალიან ინტერესში ყოფნა, რომ გინდათ რომ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. თქვენ ხედავთ სამყარო როგორც ძალიან ისეთ სუფთასულის ადამიანს, ქველმოქმედს, კეთილს. აი ნახეთ. Სამყაროს თანადგომა გაქვთ, აქ უკვე საშიში არაფერი არ არის, როცა სამყარო გეხმარებათ, ყველაფერი კარგად იქნება. კარიერასთან დაკავშირებით ვამბობ. აი ესე, შემდეგ დასახული მიზანი, მოდით აი ზოგადად შევეკითხოთ დასახული მიზანი და თებერვლის თვე. Თქვენი დასახული მიზანი, თქვენი დასახული გეგმა, შეიძლება ეს იყოს სასამართლოში გამარჯვება, შეიძლება ეს იყოს რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურასთან რაღაც გარიგება საქმის, რაღაცა წამოწყება საქმის, ურთიერთობის წამოწყება, მოგეთ ბედნიერად რაღაცის განვითარება. ყველას გვინდა რაღაცა ჩვენი წილი ბედნიერება და თქვენც გინდათ, რა თქმა უნდა. ვნახოთ ერთი თებერვალში ჩანაფიქრის ასრულება. Თებერვალში ჩანაფიქრის ასრულება. თებერვალი გაქვთ თქვენ დამორჩილებული. აი ესე ჩანს. თებერვლის თვე გექნებათ აი ესე ხელში. თქვენ შკუაზე იქნებით. გინდა პირად საკითხებში, გინდა კარიერაში, გინდა ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ჯანმრთელობის აღდგენა, რაღაცა გაუგებრობიდან გამოსვლა, აბეზარი ადამიანებისგან თავის დაღწევა. Рагат ситуациების კი სიტუაციებს ასე ვთქვათ კისერს მოუგრიხავთ, აი რაც იქნება ცოტა ისეთი ნეგატიური სიტუაციები. აი რაღაც აი ესეთი თებერვლის თვე ჩანს თქვენს მიერ აბსოლუტურად როგორ გითხრათ, ძალიან მსუბუქი გასავლელი და წარმატებული გასავლელი, იმიტომ რომ ჩანხართ აქ როგორც ძლიერი პიროვნება და თვითონ საერთოდ ეს არგანი არის ძალა. როგორც ძლიერი პიროვნება, ისე ჩანხართ თებერვლის თვეში. აბა მოდით ვნახოთ ახლა შევეკითხოთ 78 კარის დასტასაც თებერვლის თვეზე და დავასრულოთ ასე. თებერვლის თვე და თქვენ. თებერვლის თვე და თქვენ.
თქვენ შეგიძლიათ მისცეთ თავს უფლება, რომ როგორ გითხრათ, მოშვების უფლება, მოშვების, რომ არ იყოთ დაძაბული. Ai să gori kneba, ai să gori kneba, ai mereu gori kneba, da, și șemdec. Imitor, avela peric argati kneba. Arda i zabot. Tkventvis, ari kneba, seti, dauz leveli araperi. Șeileba uțpat, șeileba uțpat ar mohtes, tkvat, arzak, arabis gahsna. Armat ebiscen magram, auzilebat, kvenchkuaze, maiz, dagemurchilebat, esatu, is situația, esatu, is aspecti. Icitrari, verva concrete pehla, razeikneva sau parimitoro, ramdeni adamiencari, imdeni problema, imdeni situația, tchorobaj, imdeni situația, kvenchkuaze, tkvenchkuaze, apektan, dagavshirebit, sheileba, utspat, anga, argan, hocildes, est kvenchkuaze, apikri, magram, samkarošecevna, aris. Da, როგორი რაღაცა, იცი, თითქოს გეწინააღმდეგებათ სიტუაცია, მაგრამ მაინც თქვენ იმარჯვებთ, მაინც. Აი ნახეთ. Მაინც თქვენ იმარჯვებთ თქვენ შანაფიქრში. თქვენ შანაფიქრში და ჩანს კიდევაც იმპერატორი გაძლიერებული. Gazlerebuli, ce mu cargo mi ar vici, vin me git, gebat, gverdit, tu, kventviton, nahulup, teravat, eset. Dam hvari sa șualebeb, smoklet, a eset chanhart, gazlerebuli, sam arotan, lucruz, imperatori, iset chans. Tkvenșe, gizlia, tu goi sa kutartau smiset, upleba, rom, rahat sebze, arut hrat sa kutartau uari, gartobaze. Ansat smilze, tripasi ragaze bisqidvaze, ak sheileba chandes uzravi khonebis qidvats, gamartleba, ragaze kargi sakmis tsamoqebaze, moklet tebevlis tve ikneba zalyan zainteresova. Ikneba rogori itsit, ai ro daiqebt ragaze sakmis da is ki getsinaagmdegebat, magra mains tkvensas gaitant. Gaiget, mains tkvensas gaitant, imetro akamovida zala da khutianis kvertxebi. Ai ese, ce mă gargebo, s-ro araperzi ari nerviulot, ianvari iqo mopikrebis da zalis mokrebis tve, tebervali ki uke aktivobis tve ikneba. Da mșuenieri, mșuenieri ragaz mihtsevebis tve. Didi madloba rom miqure, didi madloba rom misminet, sheapaset video, da like-et, moiconet, titulul tkveni like-i umnishnovanesia. Chem twist, quen twist, aros twist, aros arhist, armateba ganvitaribis twist. Holo, rad ce eheba mat visac mogesurvebat chem tan personalurat aros gardis gashla. Shegizliat damirekot, khuti chra chra, khuti shvidi shvidi, sami otkhi sami. Vimeoreb khuti chra chra, khuti shvidi shvidi, sami otkhi sami. Damireket dami mesijet, davtkvat dros saati da tkven twist gavshalot, daro tkvensave shekitkvebze tkvenive chartulobit. Am informații, tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamtveloba bedinereba da mshvidobiani da tsarmatebuli tve qopiliqos tebervlis tve tkventan mimartebashi. Ftismarveloba konodet, omaval shekhvedrabt.